კვლავა ადრეც გამოირჩეოდა რეგიონების ადმილტოლვით. Გავიხსენოთ მისი ხონური ეპოპია, როცა ის არჩევნებში იღებდა მონაწილეობას. ეს და წარუმატებლად დასრულდა. Შემდეგ იყო მეგრული ვოიაჟი. 2020-ში უგულავა ზუგდიდში იყრიდა კენჭს და ელარჯს წელავდა. ვერაფერი რომ ვერ გამოწელა, თბილისის ყოფილი მერი და ბიუჯეტის ქურდი ახლა ფოთს დაეცა თავს. ჩვენც მის ჩასაწერად ფოთს მივაშურეთ. Პირველად მერის კანდიდატის ძებნა შტაბში დავიწყეთ. Უკაცრავად აქ არის ვინმე? Შემდეგ პარტიის ოფისში, მაგრამ გაგიკვირდებათ და იქ არისო. ბატონი გიგის ნახვა გვინდა? იგი აქ არა. ასე გრძელდებოდა სამი დღე. ფოთის მერობის კანდიდატი გიგი უგულავა არც შტაბში და არც პარტიის ოფისში არ გამოჩენილა. Საინტერესოა ის ფაქტიც, რომ 30 ოქტომბრამდე, რამდენიმე დღით ადრე, წინასაარჩევნო კამპანიას არ ატარებს და მიზეზად ღრუბლიან და სუსხიან ამინდს სასახელებს. ეხლა ამ წუთას არ ხვდება მოსახლეობას, ამ წუთას რაღაცა ისეთი. დღეს აქვს შეხვედრა? დღეს დაგეგმილი არის, თვითონ ხელი არ შემუშავა. Ამ სამი დღის განმავლობაში ჩვენ მას შტაბთან ველოდებოდით. მიუხედავად იმისა, რომ მან იცოდა ჩვენი ყოფნის შესახებ, ის მაინც არ ჩანდა. მოგეხსენებათ ბატონი გიგის ისტერიული ხასიათი, უხეში და გაუწონასწორებელი ქცევა ჟურნალისტებთან და კრიტიკულ კითხვებთან. შენი პირადად შენ გამოძიე ციხეში. ბატონო გიგი, რატომ? შენ გამოძიე ციხეში. შენ პასუხისგებელი ხარ მაგალითად. პირადად ხარ პასუხისგებელი. და რა გაცხოვება ხარ შენ და სულ შორის? ბატონო გიგი, რატომ გამორიც? შეიძლება ესეც იყოს მიზეზი, რატომაც არიდებდა ჩვენთან შეხვედრას თავს. ეხლა შეხვედრა მერე 7-ზე ჩაწერ, როგორც კი მორჩება მერე ჩართვა აქ. ბოლოს როგორც იქნა, მოქალაქე უგულავა აღმოჩენილ იქნა საკუთარ სახლში. მე კარგი გაგებით ფოთით მოვიწამლე. ბათუმში ცხოვრება ჩქებს, აქ ცხოვრება კვდება. ამიტომ მოვიგებ, წავაგებ და მე მზად ვარ შინაგანად. ჭირდება ფოთ ფსიქოლოგიური შემოbrunა. პორტი უნდა შემოbrunდეს ქალაქისკენ და ქალაქის ზღვისკენ. ზუსტად ერთ თვეში. აი ეგ პირბადე აღარ გიშველი. კოვიდი რო ქონდათ, მაშინ რატო გამოხვედით მოსახლეობას? კოვიდი მე არ ქონდა მაგ დროს. მაშინ რატო დაგაჭარიმეს? იმიტომ რომ ეს არის, რა ქვია, აკვიატებული აზრია ეს. მოსახლეობის უმეტესი ნაწილი ესეთ კომენტარს აკეთებდა, რომ ნახევარი ფოთი დაიჭირაო. და აბსოლუტური სისულელე მე როგორც გუბერნატორის რაღაც 6 თვე ვიყავი სამეგრელოს გუბერნატორი და ცხადი არანაირ დაჭერასთან შეხება არ მქონია. საინტერესოა თავად ფოთელები რას ფიქრობენ მათი მერობის მსურველზე. ნახევარი ფოთი დაიჭირა გუბერნატორო იყო. 1 ოქტომბერს 2020 წელს გიგი უგულავა დაინიშნა გუბერნატორად სამეგრელოსი. 1 ოქტომბერს მოხდა პირველი დაკავება. ეს ხო აქ იყო. გაეკეთებინან ამე. ეს ქალაქი აქ იყო. გაეკეთებინან ამე არ ეცალა. უთო დაკავებები იყო საჭირო. გიგი უგულავა კიდეც არაფერი. არა. არა, არ მით. გიგი ლო უგულავა ფოთის მერი არrazus არ უნდა იყოს. არ შეიძლება ბუნებაში რომ მოხდეს ის, რომ მან მიიღოს ფოთელების თუნდაც ის რაოდენობა, რომელიც მან მიიღო პირველ ტურში. წარსული ძალიან ცუდი აქვს. ხო და არ მინდა ნაცმოძრაობიდან რომ მოდის. რო იყო დიდი არაფერი არ გოგეთებია და ფოთელი უფრო მიხედავს ვიდრე გიგი, რომელიც იყო ადრე და არაფერი არ გაუკეთებია. ბოლოს იზღა შეგვიძლია ვიკითხოთ, რა გზას დაადგება მორიგი მარცხის შემდეგ უგულავა. მე მგონი მიკი მოკიბოს თავს დაანებებს და პირდაპირ თავის ძველ ნავსაყუდელს, ნაციონალურ მოძრაობას დაუბრუნდება. აი დაიბრუნებენ თუ არა უძღებს შულს, ეგ ცალკე საკითხია.